ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა არის ქართული პოლიტიკური პარტიები მე-19 საუკუნის დასაწყისში. კაპიტალისტური წყობის განვითარებამ საზოგადოებრივ სოციალური დიფერენციაცია დააჩქარა. ჩამოყალიბდა სხვადასხვა ფენები: არისტოკრატია, ბურჟუაზია, მუშები, გლეხები, რომლებიც საკუთარ ინტერესების დამცველ პარტიების გარშემო გაერთიანდნენ. ამავე დროს გაღვიძებულმა ეროვნულმა მოძრაობამ ნაციონალისტური პარტიების წამოსწია წინა პლანზე. 1893 წელს მესამე დასის გარშემო ჩამოყალიბდა ქართული მარქსისტული ორგანიზაცია, რომელიც ევროპულ სოციალ-დემოკრატიულ იდეებს იზიარებდა. 1901-3 წლებში დაიწყო ამ ორგანიზაციისა და მისი ლიდერის ნოე ჟორდანიას გადასვლა რუსული სოციალ-დემოკრატიის პოზიციებზე. თუ ადრე ჟორდანია აღიარებდა სოციალური საკითხების რეფორმებითა და მშვიდობიანი გზებით გადაჭრას, მოგვიანებით კლასობრივი ბრძოლასა და რევოლუციას ქადაგებდა. ჟორდანიას გარდა მე-19 საუკუნის დამდეგისათვის ქართული სოციალ-დემოკრატიის ცნობილი წარმომადგენლები იყვნენ: ირაკლი წერეთელი, ისიდორე რამიშვილი, ვლადიმერ დარჩიაშვილი, კარლო ჩხეიძე, სილიბისტრო ჯიბლაძე და სხვები. მესამე დასი ცდილობდა შეენარჩუნებინა დამოუკიდებლობა, განსხვავებით რევოლუციური სოციალ-დემოკრატიული დასისა, რომლის ლიდერი ამ შემთხვევაში გახლავთ იოსებ ჯუღაშვილი, იგივე სტალინი, რომელიც რუსეთის სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიას, იგივე რსდმპ-ს თან გაერთიანებას ესწრაფოდა. 1903 წელს ორივე მათგანი მაინც შეუერთდა რსდმპ-ს. ან რსდმპ ნიშნავს რუსეთის სოციალ-დემოკრატიულ მუშათა პარტიას. რუსეთის სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში არსებობდა ორი ფრთა: რადიკალი ბოლშევიკებისა და ზომიერი მენშევიკებისა. თავდაპირველად ორივე ფრთა მიიჩნევდა რომ რუსეთის იმპერიაში შემავალი ხალხების მიერ ეროვნული ავტონომიის მოთხოვნა ხელს შეუშლიდა პროლეტარიატის საერთო ბრძოლას მეფის ხელისუფლებისა და ბურჟუაზიის წინააღმდეგ. ამ პერიოდიდან ორივე მიმდინარეობა კოსმოპოლიტურ პოზიციაზე დადგა და დაუპირისპირდა ეროვნულ მოძრაობას. ანუ ყოველგვარ ნაციონალიზმს უპირისპირდებოდნენ ისინი. 1908 წელს ჟორდანიამ წინ წამოსწია ეროვნული კულტურის დაცვის საკითხი, თუმცა 1912 წლამდე ის მხარს უჭერდა პარტიის პოზიციას მთელი კავკასიის ერთიანი რეგიონალური თვითმმართველობის შესახებ. ანუ მათი აზრით მარტო საქართველო არ უნდა ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო ერთიანი კავკასია, რომელიც ავტონომიის სახით იქნებოდა რუსეთის შემადგენლობაში. ამ შემთხვევაში მათ თავისთავად მეფის შემადგენლობას არ გულისხმობდნენ, მეფის რუსეთს მეფე უნდა ჩამოებდოთ და თვითონ ემართათ რუსეთი და საქართველო კავკასიასთან ერთად შეერთებოდა რუსეთს. მაგრამ ამის შემდეგ, ანუ როდესაც ის მხარს უჭერდა კავკასიის ერთიანულ რეგიონულ თვითმმართველობის შესახებ კანონს, შემდეგ უკვე ავსტრიელი მარქსისტის ოტო ბაუერის გავლენით ამას დაამატა კულტურულ-ნაციონალისტური ავტონომიის კონცეფცია. 1904 წელს დაარსდა საქართველოს სოციალ-ფედერალისტთა პარტია, რომელიც ქართველ ნაციონალისტებს აერთიანებდა. მათი მიზანი იყო რუსეთის შემადგენლობაში საქართველოს ავტონომიის მოპოვება. თუმცა მათთვის მთავარი საყრდენი ძალა არა მუშები, არამედ გლეხები იყვნენ. სოციალ-ფედერალისტური ფედერალისტები ორგანიზაციულად სრულად დამოუკიდებელი იყვნენ რუსულ პარტიებთაგან. პარტიის ლიდერები კი იყვნენ არჩილ ჯორჯაძე და გიორგი დეკანოზიშვილი. თერგდალეულებისაგან განსხვავებით, აქტიურ პრაქტიკულ მოქმედებაზე გადავიდნენ ისინი. პარიზში გამოსცეს პირველი ქართული დამოუკიდებელი გაზეთი „საქართველო“, რომელიც შემდეგ არალეგალურად შემოიტანეს ქვეყანაში და ხალხში ავრცელებდნენ. გარდა ამისა, მათ უფრო რადიკალურ გზომებს მიმართეს და 1905 წელს ევროპაში შეიძინეს და საქართველოში ხელისუფლებასთან შეიარაღებული ბრძოლის მიზნით შეიტანეს იარაღის დიდი პარტია. 1906 წელს ილია ჭავჭავაძემ და იაკობ გოგემაშვილმა დაიწყეს ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის პროგრამის შემუშავება. ამავე პროგრამის მთავარი პრიორიტეტი იყო პირველ ეტაპზე რუსეთის სახელმწიფოს შემადგენლობაში ავტონომიის მიღება, დემოკრატიული არჩევნებით საქართველოს პარლამენტის არჩევა, რომელიც საქართველოს შიდა საქმეებს დამოუკიდებლად გადაწყვეტდა, საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა. საბოლოო მიზანს საქართველოს სრული დამოუკიდებლობის მიღწევა წარმოადგენდა ამ პარტიის. თუმცა პარტიის შექმნას ხელი შეუშალა 1907 წელს ილია ჭავჭავაძის მკვლელობამ.
რომელიც სოციალ-დემოკრატიული პარტიის რადიკალური ფრთის წარმომადგენლების დაკვეთით განხორციელდა. ეროვნული დემოკრატები საქართველოს ერთ-ერთი მემარჯვენე ბურჟუაზიულ პარტიას წარმოადგენდნენ. ისინი ნაციონალიზმთან კერძო საკუთრების ხელშეუხებლობის იდეას ახამებდნენ. საწყის ეტაპზე ნაციონალისტურ სოციალისტურ ნიადაგზე ეროვნული დემოკრატები სოციალ-ფედერალისტების ერთ-ერთი ფრთას წარმოადგენდნენ, მაგრამ სოციალურ შეხედულებათა განსხვავებულებამ მათი გზები ორად გახო. გარდა ამ პარტიებისა, საქართველოში გამოჩნდა ანარქისტული იდეებიც, რომელიც საქართველოს შემოტანა უკავშირდება ვარლამ ჩერქეზიშვილსა და მიხაკო წერეთელს. 1901 წელს კი ჩამოყალიბდა სოციალ რევოლუციონერების, იგივე ესერების ორგანიზაცია. თუმცა ვერც ანარქისტები და ვერც ესერების გავლენას ვერ ახდენდნენ ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ პროცესებზე. უფრო ყველაზე დიდ მხარდაჭერას მაინც სოციალ-დემოკრატები პოულობდნენ. ყველაზე ძლიერი პარტიული დისციპლინა და აპარატი, როგორც ეხან ვახსენე, ქართულ სოციალ-დემოკრატებს ჰქონდათ. გარდა ამისა, ისინი ყველაზე მწყობრად გამოხატავდნენ ხალხის სოციალურ მოთხოვნებს. ამიტომ სოციალ-დემოკრატია ქართულ პოლიტიკური სპექტრის უპირობო ლიდერად განიხილებოდა. ეს ხელს არ უწყობდა ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ფართულ გაქანებას, რადგანაც სოციალ-დემოკრატები კოსმოპოლიტურ პლატფორმაზე იდგნენ, მათ შემდეგ პოპულარობით მოდიოდნენ სოციალ-ფედერალისტები და ეროვნული დემოკრატები. მე-19 საუკუნის დასაწყისში საქართველოში მოქმედი პოლიტიკური ძალებიდან არც ერთი მათგანი, გარდა 1914 წელს ბერლინში შექმნილი დამოუკიდებლობის კომიტეტისა, რომლის ლიდერები იყვნენ გიორგი მაჩაბელი და პეტრე სურგულაძე, სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო არ აყენებდნენ ეროვნული დამოუკიდებლობის იდეას და აბსოლუტურად ყველა მათგანი მოითხოვდა ავტონომიას რუსეთის შემადგენლობაში. და თუ როგორ დამთავრდა აი ამ პარტიების ბრძოლა რუსეთისგან გამოყოფისა და ან რუსეთის ავტონომიის შექმნაზე, მაგას უკვე შემდგომი გაკვეთილებიდან შევიტყვით.